ხმა მქონია გამართულა საუბრობდე. Შეგვიძლია გადავიდეთ. Gaushvat translatsia, kho? Okay. Ორი წამით და კი, ღილაკი გამოჩნდება, ხო? ზახაძა. ჩემთან არ ჩანს ლაივის ღილაკი. დავიწყებ. აჰა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ესე იგი, კიდევ ერთხელ მივესალმები, მოგესალმებით Zoom-ის მონაწილეებო. და რა თქმა უნდა, მივესალმები იმ ადამიანებს, ვინც უყურებს ამას ჩვენს IBL აკადემიის გვერდზე ტრანსლაციას, ხო? და ვინც მერე ჩანაწერში ნახავს, რა თქმა უნდა, გეტყვით, რომ დღეს გვაქვს ერთგვარი ექსპერიმენტი. Zoom-ის ტრანსლაცია, ანუ Zoom-ში მე ვუტარებ ერთგვარ masterclass ჩვენი ერთწლიანი პროგრამის მონაწილეებს, აქტიურ მონაწილეებს, გარკვეული ბონუსი არის ეს მათთვის, აი ასე Zoom-ში ცოცხალი ურთიერთქმედება. და გამოწვევაც არის, იმიტომ რომ აგერ ლაივში გავდივართ და საკმაოდ ბევრი ადამიანი ნახავს ამ ვიდეოს, ამ ტრანსლაციას, ამ ჩანაწერს, ხო? მაია გწერს, რომ ხარვეზი აქვს ხმასო. არა უშავს მე, არა უშავს. ესე იგი, masterclass-ი, დემო სესია, დღეს ჩვენ ვიმუშავებთ მიზნებზე. მაგრამ სანამ გადავალთ უშუალოდ მუშაობაზე, მინდა რომ ჩვენი Zoom-ის მონაწილეებს მივცეს სიტყვა, სულ 2-3 სიტყვით, ხო, რომ მითხრათ თქვენი წარსდგეთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და თქვენი შედეგები, თქვენი შთაბეჭდილებები ამ ერთწლიანი პროგრამის შესახებ, იმიტომ რომ ორი პროგრამა უკვე განვლილია და თუ კი აქტიურად მონაწილეობდით, ისმენდით, აკეთებდით ტექნიკებს, ხო, აი რა მოგცათ უკვე ამ პროგრამამ. მაია იბიშვილი, შენგან დავიწყებ, ჩემო კარგო, მოდი ხმაჩართე. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. მე ვარ მაია იბიშვილი. კი, აი ეს რაღაცა აღმოჩენა იყო. თებერვალში აღმოგაჩინეთ და იმის მერე აი სულ ვცდილობ, რა ვცდილობ, რომ არანაირად არ ჩამურჩე, არაფერი არ გამოვტავო. კი, კი, აი კიდეზე ჩასწავლა ჩემი შექმნილი რაღაცა. არტ თერაპიის, აჰა. და თუ არის რაიმე წინსვლა, რა შტაბიჭდილებებია, რა შედეგებია ორი სიტყვით ესეც რომ გაგვიზიარო. შტაბიჭდილებები არის, ეს არის საოცარი. ნამდვილად საოცარი, იმიტომ რომ აი თუ არ ჩაერთვები, აი ეს შეგრძნებები, ეს შტაბიჭდილებები ცოტა რთულია თქო სიტყვებით გადმოცემა. ნამდვილად რთულია, იმიტომ რომ აი შიგნით ხდება სულ სხვა რაღაც, აი ტრანსფორმაცია, სულ სხვა შეგრძნება შიგნით. და რომელიც აისახება შემდეგ გარეგნულად და გარეგნულადაც ჯერ ხმა გამოურთო რო არ ნაშვებოდეს, კაპონობდეს. ესე იგი გარეგნულად კი, მაგრამ მე თვითონ აი ცხოვრების ხარისხზე და ცხოვრებაში დადებულ შედეგებზეც აი რო გადაავლებ თვალს და თითქოს არაფერი, რაღაცას ვხატავდი, რაღაცას კარმაზე ვმუშაობდი, ხო? და ვერ ვიტყვით რომ ეს რაღაცა ძალიან ისეთი აი რასაც ვმუშაობ და აი გაოფლილი და იღლები და ფიზიკურად მუშაობ, ხო, ან ძალიან ბევრი გონებრივი მუშაობა გიწევს. არა, რა თქმა უნდა, აი ეს ლაითად გზა და გზა ცხოვრებისეული საქმეებისა და მოვლენების შიგნით ჩაქსოვილად, მაგრამ რეალურად ცვლილებები მოდის და დგება ხოლმე. მადლობა დიდი, ჩემო კარგო. ფატიმა, შენ მოგცემ სიტყვას, მოდი მიკროფონი ჩართე და აჰა გამარჯობათ, არ ვიცი ისმის თუ არა ჩემი ისმის ძალიან მიხარია თქვენი დანახვა, მადლობა შანსისთვის და ბონუსისთვის. Ну დიდი ხანი აღმოგაჩინეთ YouTube-ზე, ჯერ კიდევ თქვენი ყველა 2014 წლიდან ვიდეოები ნანახი მაქვს და ну ამ პროგრამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ წინსვლები დიდია. Ну არც თერაპია საერთოდ მომხიბლა, როცა მეგონა რომ ფანქრის დაჭერაც არ შემეძლო თურმე. თურმე ისეთი კარგი რაღაცების გაკეთება შეუძლია საერთოდ ორგანიზმისთვის, ფსიქიკისთვის, არ თერაპიას. ზოგადად მადლიერი ვარ და მადლობა ამ ყველაფრისთვის. და სხვასაც ვურჩევ, რა თქმა უნდა, რომ აღმოგაჩინათ და წისლები ქონდეთ.
მადლობა, მადლობა, ჩემო კარგო. ესე იგი, ჩვენ დღეს გვექნება მუშაობა, კოუჩინგური მუშაობა. ჩვენ ვიცით, რომ კოუჩინგი ეს არის მიზანი, მიზნის მიღწევა. და დაგეგმარება, გააზრება, ანალიზი, ლოგიკა. ანუ კოუჩინგი არის მეტწილად, ხო, გონებრივი სამუშაო, ცნობიერი სამუშაო. და რატომ დავარქვით ჩვენს აი ამ დღევანდელ შეხვედრას ცნობიერისა და ქვეცნობიერის კონფლიქტი თუ ქვეცნობიერის ძალები ს რაღაცნაირად ჩართვა, დახმარება იმისათვის, რომ ცნობიერ მიზნებს მივაღწიოთ. და ამაში გვეხმარება ჩვენ არტ თერაპია, იმიტომ რომ ეს არტი, აი შემოქმედება, ხომ, უშუალო კავშირში არის ქვეცნობიერთან. და მე ბევრჯერ მითქვამს, რომ ჩვენ ცნობიერი და ქვეცნობიერი, ცნობიერი აღიქვამს სიტყვებს, აზრებს, ლოგიკას, ტექსტს, ასე შემდეგ, ხოლო ქვეცნობიერი აღიქვამს სიმბოლოებს და გამოსახულებებს. და აი ამ ორი მოცემულობის შეერთება იქნება დღეს. მაია გოგოლიშვილი, ჩემო კარგო, შენც თუ ჩაგვერთვები ორი სიტყვით შენი შედეგები საბიჟგებით. მეც გავმეორდები ფატიმას სიტყვებსაც გავიმეორებ, რომ მართლა ჩემი აღმოჩენა ხართ და 5-6 წლის უკან შევიძინე პირველად თქვენის ვიდეო ჩანაწერი შევიძინე სიმართლე გითხრათ, მაგრამ იმდენად დიდი მოახდინა ჩემ ცხოვრებაში ფურორი, რომ აი ყველას ურჩევდი და მინდა, რომ აი გულით რომ ურჩევ ყველას, რომ მიდი, რომ ეს გააკეთე, შენ ცხოვრება შეცვალე. მართლა ძალიან ბედნიერი ვარ და მადლიერი თქვენ. მადლობა, მადლობა. და რაც შეხება ეს პროგრამა ჩემთვის არის მართლა ახალ ცხოვრებაში ფეხის გადაბიჯება და ვიცი, რომ ეს ასეც იქნება. თერაპიაც ჩემთვის ეს არის, რა ქვია, მე მიყვარს ხატავ, ხატავ საერთოდ და დიდ სიამოვნებას ვხედულობ ამისგან და ვფიქრობ, რომ მომავალში ვიქნები ალბათ მხატვარი. მიხარია, თუ ამაში პატარა ჩემს სვილსაც შევიტან, მიხარია ნამდვილად. ესე იგი, მადლობა დიდი, შეგიძლია მიკროფონი გამართო. ესე იგი, ვიტყვი მე ჩვენი დანარჩენი მაყურებლებისათვის და თქვენთვისაც, რა თქმა უნდა, რომ ეს ერთწლიანი პროგრამა, უყურეთ, როდესაც ვიწყებთ მუშაობას და მე დარწმუნებული ვარ, ხო, ბევრ ადამიანს უნახავს, ჩემი ბევრი სხვა სპიკერი არის, კარგი სპიკერები, კარგი ფსიქოლოგები, კოუჩები, ხო? რაღაცა ჩანაწერი, რაღაცა ტექნიკა აიღე, მოისმინე, გააკეთე, რაღაც გარკვეული ახლებური ხედვა, გარკვეული შედეგი მიიღე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია სისტემატიზირებული მუშაობა, ხო? რაღაცა კვირაში ერთხელ, კვირაში ორჯერ მაინც, რომ აი ერთხელ კი ბატონო კარგია, მაგრამ აი როგორც ვარჯიში, როგორც მაგალითად რუჯი რომ გქონდეს, სულ კარგ ფერზე რო იყო, ხო? ან სულ კარგ ფორმაში რომ იყო, გარკვეული მუდმივი, ხო, აქტივობა ამისთვის საჭიროა, ხო? დროდადრო უნდა გაიროჯო, დროდადრო უნდა იბარჯიშო, იმისათვის რომ კარგი ფორმა შეინარჩუნო. აქაც იგივე არის და სწორედ ამისთვის შევქმენი აი ასეთი გრძელვადიანი პროექტი. ეს არის ერთწლიანი პროექტი, რომელიც თებერვალში დაიწყო, რომლის ორი პროგრამა, ორი ორთვიანი, ანუ 4 თვე ჩვენ უკვე ვმუშავეთ და აი ახლა ხვალ ფაქტობრივად, ну დღეს ერთგვარი შესავალია და ხვალ ვიწყებთ პროგრამას. და ვინც ჩართულები ხართ, ხომ ძალიან კარგი, ვინც არა და მათ ეს აი ამ ტრანსლაციის ბოლოს ტექნიკურ ესე ვთქვათ მოცემულობებს შეგატყობინებთ, იქ ფასი რანაირად როგორ ხდება, ვისაც გექნებათ სურვილი დარჩით ბოლომდე და შესაბამისად დეტალურ ინფორმაციას თუ როგორ ჩაერთოთ ერთ პროგრამაში ან მთლიანად ერთწლიან პროგრამაში ამაზე მოგაწოდებთ. მადლობა დიდი. სოფი, თუ შეგიძლია შენ ორი სიტყვით რომ მოგესალმო და შენი შტაბიშტილებები გაგვიზიარო. ყველას მოგესალმებით. პირველად შინდა უღმეს მადლობა, ძალიან დიდ პატივს გქცევთ. გარდა კოუჩისა ძალიან საინტერესო ადამიანი ხართ. ყოველთვის მსიამოვნებს თქვენი მოსმენა. რაც შეეხება ამ პროგრამას, ამ პროგრამამ ბევრი რაღაც სხვა თვალით გამანახა და ბევრ ამაზე რაც მიფიქრია თქვენ და მიდასტურეთ და ამან ძალიან გამაძლიერა. და რა ვიცი, ყოველას მოსურვებ, რომ ჩაერთოს და მოუწოდებ, იმიტომ რომ ყველაფერთან ერთად განხალისება, ახლი შეძენა და ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს შევხვდი აქ კიდევ ერთი. დამატებითი ბარის.
თანამოაზროვნეთა წრე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ერთი და ახალი რაღაცის კეთება უყურეთ ადამიანებს. ერთის მხრივ გვაქვს სტაბილობისაკენ სწრაფვა და რაც მეტია ასაკი, მით უფრო გვინდა, რომ აი ეს რაღაცა გარკვეულ სტაბილობას, რაღაცა გარკვეულ კარგ მოცემულობას მიაღწიე, ნუ დამაკმაყოფილებელს მაინც და აი რაღაცა სიახლებით არ გინდა, რომ ეს შეარყიო, ხო? სოფ შეგძლია გამორთო მიკროფონი, მადლობა. კარგით. და მეორეს მხრივ უყურეთ თუ კი რაღაც ახალს არ ცდილობ, ახალს არ სწავლობ, ახალს არ ხედავ, ახალ შთაბეჭდილებებს არ იღებ, აი მაშინ ბერდები. და აი ამ სიახლეს რაღაც ახლებურად გავიგე, ახლებურად შევხედე, ახლებურად გავაკეთე, ახალი ადამიანები, ახალი მიზნები, ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია და სწორად ამას ემსახურება ზოგადად ჩვენი საქმიანობა და ის პროგრამა, რომელსაც აი დღეს როგორც უკვე თქვი შესავალი გვექნება, თქო. მადლობა დიდი სოფი, თეა თუ ა თეას ვიტყვი, მოგესალმებით. მადლობა ბონუსისთვის. მე აღმოგაჩინეთ თებერვლის თვეში. მაშინ თქვენ იყავით ამერიკაში. ვუყურებდი თქვენს ვიდეოებს, ლაივებს, ძალიან დამაინტერესა და ვცდილობდი ამ პროგრამაში მოხვედრილიყავი. შემდეგ აღმოვაჩინე, რომ გამოცხადა რაღაც ფასდაკლება პროგრამაზე და დიდი ფასდაკლება და ვიყიდე ეს პროგრამა. ყოველ ვიდეოს სულმოუთქმელად ველოდი. ჩემთვის ახლა რა შთაბეჭდილებას ტოვებდა ეს ვიდეოები. ყოველი ვიდეოს ან ლაივის შემდეგ ვიყავი ძალიან კარგ განწყობაზე, აი ძალიან ამაღლებულ განწყობაზე, მთელ დღე დადებითად პოზიტიურად ვიყავი განწყობილი. შევიცვალე ამას, ყველა ამჩნევდა ჩემს ირგვლივ, რომ ძალიან შევიცვალე. ვაკეთებდი და თქვენც იცით, რომ ყველა დავალებას ვაკეთებდი, მოკლედ მთელი სიბეჭდით და მონდომებით და რა ვიცი, ძალიან დადებითად იმოქმედა ამან ყველაფერმა ჩემზე. თქვენი აიბელ აკადემიის გვერდი გავაცანი ჩემს თანამშრომლებსაც, 1-2 ჩაერთო კიდეც არტ თერაპიის პროგრამაში. ეხლა რაც შეეხება პროგრამებს, ორივე პროგრამა ძალიან მომეწონა, მაგრამ განსაკუთრებით კარმა ბედი-ბედის წერა, ბედის ახლიდან გადაწერა, აი ამას ვაკეთებდი ძალიან გულმოდგინე ტექნიკებს და ძალიან მომეწონა ეს პროგრამა. არტ თერაპიაშიც რა თქმა უნდა ტექნიკები ძალიან მომეწონა, მაგრამ თითქოს ის პირველი პროგრამა იმან უფრო დიდი გავლენა მოახდინა ჩემზე, რაღაც ჩემს შინაგან გარდაქმნაზე. თანაც პირველი ის დიახ, პირველი იყო ეს ცერტიფიკატი გამოწევია ხოლმე. კი ბატონო. მოკლედ ყველას ვურჩევ მიიღოს მონაწილეობა, შეიძინოს ეს თქვენი პროგრამები, მიიღოს მონაწილეობა ყოველივე ამაში. ძალიან გარდაიქმნება ადამიანი და ძალიან დიდ ტრანსფორმაციას განიცდის, მე ასე მგონია, ამ ტექნიკებით და სწავლებებით. მადლობა თქვენ. მადლობა. მადლობა, დიდი მადლობა ასეთი გულითადი გამოძახილისთვის და მადლობა ყოველ თქვენთაგანს აქ ჩართულობისთვის, თქვენი აქტივობისთვის და ეს ადამიანები, რა ვაი, რამოდენიმე არც ისე დიდი ჯგუფი ამ დემო სესიაში მოხდა, როგორც აი ბონუს სესია გვაქვს დღეს, უკვე ვახსენე, რატომ? იმიტომ რომ ჯგუფში იყვნენ ყველაზე აქტიურები, ყველაზე აქტიურ 10 ადამიანს მიეცა საშუალება, რომ ამ დემო სესიაში მიიღო მონაწილეობა და ამით რატომ ვამბობ ასე ხაზგასმით, ხო? მინდა ხაზი გაუსვა ემოციონალობას, რომ აქტიურობა ყოველთვის, აქტიური პოზიცია ყოველთვის ფასდება ცხოვრებაში. შეიძლება ისე უცებ არა, როგორც ჩვენ გვინდა ხოლმე, მაგრამ მაინც, ამიტომ ვიყავით აქტიურნი, ეცადეთ თქვენს სასურველ მოცემულობას, მიზნებს, მდგომარეობას მიაღწიოთ, არასოდეს არ დაყაროთ ფარხმალი და წავედით, ამომზადხართ. წავედით, დავიწყეთ და მიზანი. ყველა ადამიანი რაღაცნაირად სხვადასხვა რეჟიმში ცხოვრობს და ნუ მიზნებიც მეტნაკლებად ალბათ ყველას გვაქვს. ვიღაცას აქვს უფრო გრძელვადიანი მიზანი, რომელიც რამოდენიმე წელზე, შეიძლება 10 წლეულზეც არის გაწერილი. ვიღაცას უფრო აი მოკლე პერიოდებით ცხოვრობს და აი დღეს საღამომდე, არ ვიცი, პურის ფული მაშოვნინა სამწუხაროდ, ასეთი მოცემულობაც არის ხოლმე. მაგრამ
ახლა მინდა ვისაუბროთ დიად ყველაზე მნიშვნელოვან მიზანზე, მინდა რომ ჩაგაფიქროთ. შესაძლებელია თქვენ გიფიქრიათ ამაზე, შესაძლებელია არ გიფიქრიათ. განსაკუთრებით ახლა მანამდე სანამ ახალგაზრდა ხარ, იშვიათად თუ ჩაფიქრდები ასეთ რამეზე, მაგრამ მინდა ჩაგაფიქროთ საბოლოო მიზანზე. არა ის მიზანი, რომ არ ვიცი, მართვის მოწმობა მინდა რომ ავიღო. არა ის მიზანი, რომ სახლი მინდა ვიყიდო, ან მაცივარი შევიძინო, ან თუნდაც შვილები გავაჩინო, ან შვილებს უმაღლესი სასწავლებელი დავამთავრებინო, დავეხმარო, ხო? არა, აი ეს მიმდინარე მიზნები, არამედ მინდა ჩაგაფიქროთ თქვენი ცხოვრების მიზანი რა არის. თუ გიფიქრიათ ამაზე, აი მთლიანად ჩემი ცხოვრება, ხო, ყოველ ჩვენთანაც ჩვენი ცხოვრება გვაქვს, განსაკუთრებული, ინდივიდუალური და განუმეორებელი, და თუ გიფიქრიათ ამაზე. დიდი ალბათობით არ გიფიქრიათ, მე ასე მგონია, იმიტომ რომ მეც სანამ ამ ტექნიკას არ გავეცანი, მანამდე არ მქონდა და ხო იცი ყველა თავის გადმოსახედიდან იმას ზომავსო თუ ხედავსო თუ რასაც შეება, ფიქრობს სხვებზე, ხო? თუმცა მე რა არ მიფიქრია, დავფიქრდი და მინდა რომ დაგაფიქროთ და თუ გიფიქრიათ და ესეც გამეხარდება რომ შევწდი. ფატი, მოდი შენგან დავიწყოთ, აბა თუ გიფიქრია და რა სიტყვი ამ თემაზე. ფიქრობთ ზუსტად დაფიქრების საშუალება იქნება მომეცესე კი. დღევანდე სწორედ მაგას ემსახურება, რომ მოგწევადიან მიზნებზე რა თქმა უნდა მიფიქრია და ასე უფრო სიაცი მაქვს, მაგრამ აი როგორც ვთქვა რომ ცხოვრებისეული მიზანი, ну რა თქმა უნდა დაფიქრება საჭირო ჩემ შემთხვევაში. სულიად ნორმალური მოცემულობა, იმიტომ რომ ადამიანების 99.9% ასია. და არაფერი არ არის ამაში, არც სასირცხვილო, არც გასაკვირი, არც არაფერი. ძალიან კარგი, მაგას ემსახურება დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. ვინც ტრანსლაციას უყურებთ აიბელ აკადემიის გვერდზე, მინდა რომ თქვენც დაწეროთ თუ გიფიქრიათ პლუსი და შეგიძლიათ მიაწეროთ, თუ არ გიფიქრიათ მინუსი, ხო? ძალიან რო არ გაგვიგრძელდეს თითო კითხვას, თითო თქვენთანგანს დაგისვამთ ხოლმე Zoom-ში, ვინც მესწრებით, ხო? და ისე აი თქვენთვის ხომ დაფიქრდით და ხომ უკვე გაეცით პასუხი, ხო, ამაზე. მაშინ გადავალ მომდევნო საკითხზე, მომდევნო კითხვაზე, თავისი წინა სიტყვაობით, ხო? უყურეთ, თუ კი არ იცი რა არის შენი მიზანი და ცხოვრება როგორც ერთი მთლიანი რაღაცა მიზანი, როგორც ერთი მთლიანი პროექტი, როგორც აი ისე უაზროდ კი არ ცხოვრობ და რაღაც ერთი აი არ ვიცი ამ რაღაცა გარკვეულ ტრაექტორიაზე დავდივარ, მოქმედებ ყოველდღიურ საქმეებს, ვაკეთებ, ისთვის ვაკეთებ, არ დავფიქრებულარ, ხო? არამედ, როდესაც დაფიქრდები აი ამ დიდ მიზანზე, რა არის ჩემი ცხოვრების მიზანი და მინდა რომ შევადარო ეს, როგორც ახლა იმას GPS და ნავიგატორს ყველა ვხმარობთ მეტნაკლებად და აი როდესაც გახვედი სახლიდან და გინდა მიხვიდე რაღაც პუნქტამდე. თუ იმ პუნქტის დასახელება არ შეიყვანე იმ შენ GPS-ში, ხო, თუ ნავიგატორში, თუ რაც ქვია. მაშინ რანაირად დაგეხმარება ეს აპლიკაცია, რომ იმ ადგილზე მიხვიდე და მიგიყვანოს. უნდა შეიყვანო. და დღეს აი ყველა ის ადამიანი, ვინც ახლა ამ ჩემს სიტყვებს მოისმენს, დაფიქრდება, მისთვის იქნება აი ერთგვარი აი ეს ჩემს ნავიგატორ, ჩემი ცხოვრების ნავიგატორში შევიყვანე, ჩემი ცხოვრების GPS-ში შევიყვანე დანიშნულების ადგილი, ხო? მაშინ, როდესაც არა გვაქვს აი ეს დიდი მიზანი, უყურეთ რა ხდება, ჩვენი ენერგიის ფუჭად დახარჯა ხდება. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ის დიდი ადამიანები, დიდი დიადი, ხო, დიდი ზომას არ გულისხმობ, არამედ თავისი ზეგავლენით, თავისი ენერგიით და მიღწევებით დიდ პიროვნებებს გულისხმობ. თუნდაც დიადი კომპანიები, ხო, ისინი ვინც არა გაჩნდა და რაღაც პერიოდი იმოქმედა და მერე გაქრა დაიშალა, ხო? არამედ ვინც კვალი დატოვა, ვინც კაცობრიობის განვითარებაში, კაცობრიობის ცხოვრებაში კვალი დატოვა. ყოველ მათგანს პიროვნებასაც და კომპანიასაც ყოველთვის ჰქონდა აი ეს დიდი მიზანი,
რომელსაც სხვა სიტყვებით ეწოდება მისია. და ეს მისია მე ვფიქრობ, რომ ადამიანმა, რომელიც თავის პიროვნულ განვითარებასა და პიროვნულ ზრდაზე ზრუნავს, ეს მისია ჩვენ თვითონ უნდა მოუფიქროთ ჩვენს თავს, იმიტომ რომ ოკეი, ვიღაცა მოვიდა, რაღაცა მისია, დადამ, მოგანიჭა მისია, ეს არ ხდება, ხო? ჯერ ეს ერთი დიდი ალბათობით ის სხვა თავისი ხედვას მოგახვევს თავს, თუნდაც მოგანიჭოს მისია, მაგრამ არა. სხვა ადამიანისაგან გვერდიდან არ ხდება, ხო, ამ მისიის მონიჭება. არამედ ადამიანი თვითონ თავის თავს, თავის ცხოვრებას მოუფიქრებს ამ მისიას. და ახლა რამოდენიმე კითხვას მოგცემთ, რამოდენიმე კითხვას დაგისვამთ იმისათვის, რომ მოხდეს აი ამ მისიის ფორმულირება. მაია იბიშვილი, მოდი პირველ კითხვას შენ დაგისვამთ. შეგიძლიათ ეს სამი კითხვა არის სულ, შეგიძლიათ ჩაიწეროთ და მერე კიდე უფრო განვრცობილად და ესე დაფიქრებულად გასცეთ პასუხი იმისათვის, რომ თქვენი ცხოვრების მისია გაიაზროთ, დაიწეროთ, მოიფიქროთ და თანაც უყუროთ, ეს არ არის რომ აი ახლა 20 წლის რო ვიყავი, ან თუნდაც 50 ზინგამეს მიკარნახა პირველად და ვფიქრდი და დავწერე მისია. მე ეს შეიძლება შეიცვალოს, ტრანსფორმირდეს, თუნდაც თქვათ წელიწადში ერთხელ რომ დაუბრუნდი ამ კითხვას და გადახედო და იქნებ ცოტა კორექცია განიცადა ჩემმა მისიამ, ხო? ესე სრულიად ნორმალური იქნება. მაი მიკროფონი ჩართე ჩემო ძირფასო და აი ასეთ კითხვას დაგისვამ. რა მინდა რომ მივცეს სამყაროს და ადამიანებს, რის დატოვება მინდა? აი რომ ვიცხოვრე მე, გზა რომ გავიარე, ნუ და 100 წლის შემდეგ იყოს, ხო, ყველა წარმავალები ვართ ამ ქვეყნიდან და რის დატოვება მინდა და რა მინდა რომ მივცეს სამყაროს და ადამიანებს? მოდი აბა უცებ რაც მოგივა თავში და მე უფრო ღრმად რა თქმა უნდა დაფიქრე. ბატონო, მე მიზანზეც მეფიქრეა, მე თუნდაც უკეთეთ ღებას შეყარ და ჩემი საყვარლესი დალბე ის ასეთი რაღაცა მითხა ხოთაშო, შენი ყავი ნაკვერჩხალი და შენგან აღვაქვირ და ცეცხლი. უკვე ცეცხლი გახდი. მიზანი ნაპოვნი მაქვს და მისიაც ძალიან ძალიან მინდა. ყველა ადამიანს უნდა ალბათ რომ სიკეთე დატოვოს, ხო, კეთილი სახელი ასე ვთქვათ. და ჩემი მიზანიც ის არის და მისიაც რომ ძალიან მინდა ჩემი ესთეტიკური ცენტრი მქონდეს და ადამიანები გავალავასო ძალიან მინდა. ეს არის ჩემი. შვენიერი, ძალიან კარგი. და უყურეთ, ესთეტიკური ცენტრი ძალიან შვენიერი მიზანია, ხო? დარწმუნებული ვარ, რომ უკვე გაწერილი გაქვს გეგმა და მიდიხარ ამ მიზნისაკენ, დროში გაწერილი და ასე შემდეგ, მაგრამ მისიასთან მიმართებაში, აი შენი ცხოვრების მისია და კონკრეტული რა უნდა დატოვო, რა უნდა დარჩეს შენს შემდეგ, რა უნდა მისცე სამყაროს და ადამიანებს. სამყაროს უნდა მისცე ჩემი აუცილებლად პროფესიონალიზმი. უბრალოდ მინდა არ არის აქ, იმიტომ რომ თან ვსწავლობ. უნდა გავხდე პროფესიონალი. უბრალოდ ვიგიცი არა, პროფესიონალი. და ჩემი პროფესიონალიზმით და გავალამაზე თუ დავეხმარო ადამიანებს. აი ეს. და რა უნდა დარჩეს შენ შემდეგ? აი წარმოიდგინე რომ შექმენი ცენტრი გახდი უმაღლესი პროფესიონალი, რას დაუტოვებ? აი წავიდა 100 წლის მერე მაია უკვე კარგა, მაგრამ მოხუცებული და რაღაცა დატოვა. აი რა დატოვე? რა დავტოვე და დავტოვე ძალიან დიდი კვალი. კვალი იმისა, რომ კიდევ რაღაცა სიახლე შემოვიტანე. ახალი სიტყვა ვთქვი, ასე ვთქვათ რა, ეს სიტყვაში ახალი სიტყვა. აი, სიახლე, არა ის, რომ რაც უკვე იყო, რაც უკვე გაკეთდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრია დღეს დღეობით, არამარტო საქართველოში ეს ფიზიკური ცენტრები, ხო? მაგრამ ახალი სიტყვა, რამე სიახლე, სიახლე. ესთეტიკურ მედიცინაში, ესთეტიკურ მომსახურებაში. აი, ეს უკვე ახლო არის უკვე მისიასთან. შვენიერი, მადლობა, შეგიძლია გამორთო მიკროფონი. უყურეთ, რაზე მინდა რომ ჩაგაფიქროთ შემოკარგება, სანამ მომდევნო კითხვას დავსვამ. აბსოლუტურად ყოველი ჩვენთაგანი, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ. ექიმი ხარ, ვექილი ხარ, ფსიქოლოგი ხარ, რა ვიცი, კოსმეტოლოგი, ის, ეს, აი
უამრავი პროფესია არსებობს, უამრავი საქმიანობა არსებობს და ყოველი მათგანი ემსახურება ადამიანებს რეალურად, იმიტომ რომ თუ რაღაც ისეთ საკეთებ, რაც კაცობრიობას ადამიანებს არ ჭირდებათ, ხო? ვერ გააკეთებ უბრალოდ ის კი არა და რაც ჭირდება იმას რომ აკეთებ თუ არ იცი ხეირიანად ბიზნესის წარმოება, მათ შორის გაყიდვები, შეიძლება აი კარგ რაღაცას აკეთებ საჭიროს, მაგრამ ისიც კი როგორც ბიზნესი და როგორც წარმატებული საქმიანობა ვერ ჩამოყალიბდეს და რასაც ვაკეთებთ ყოველი ჩვენთაგანი ეს სხვა ადამიანებს ჭირდება, ეს სამყაროს ნუ კაცობრიობის სახით ჭირდება და ჩვენი წვლილი, აი ეს სიკეთე, ჩვენი წვლილი თითო მარცვალი, ხო, აი ამ დიდ რაღაცა ორგანიზმში, რაც არის კაცობრიობა და ერთი მეორეში ენერგიის მიმოცვლა შეგვაქვს. და დარწმუნებული ვარ, ყოველ ჩვენთაგანს რაღაცა კეთილი კვალის დატოვება უნდა, მაგრამ უყურეთ როგორ ჩავეძიე მე ხა მაიას, აი კონკრეტულად რა, აი რა მისია, რა კვალი, რა გინდა, ხო? და აი ასე ჩაეძიეთ თქვენს თავს, რომ უფრო კონკრეტული რაღაც, ხო, უფრო კონკრეტულად რომ დაასა, უბრალოდ წარმატებული წარმატება, ბედნიერი ბედნიერება და კეთილი სიკეთე მინდა დავტოვო, ხო? არა, აი კონკრეტიკა. და უკვე მე დაფიქრდი ეს მინდა, მართლა მინდა, აბა, აბა როგორ გავაკეთო ეს? არა, უბრალოდ, ხო, არამედ აი ესეთი მნიშვნელოვანი რაღაც. ძალიან კარგი. მაია გოგოლიშვილი, ახლა მომდევნო კითხვას შენ დაგისვამ ძვირფასო. გამოდი ხაზზე. მიკროფონი ჩართე. დიან. კი ბატონო. რას ისურვებდი, რომ შენი წასვლის შემდეგ ისე 100 წლის მერე, ხო? ადამიანები ამბობდნენ შენზე. ეს რა ქვია, ვისურვებდი რომ დავტოვო ის ცოდნა. ცოდნაც, აი თუნდაც აი ხატვას რომ ვგულის ხმობ, აი თუნდაც ნამუშევარი, ეს ფსიქოლოგია ძალიან მიყვარს და რატომღაც აი ამასაც ვფიქრობ სერიოზულად, მინდა რომ სამომავლოდ რაღაცაში მეც ვიღო. და ჩემი მხრიდანაც რაღაცაც დარჩეს ცოდნის სახით, ანუ. ანუ მეც რომ რაღაცა წვლილი შევიდა, ანუ რაღაცაში. ჩემი სიტყვა თქვა. უყურე, აბსოლუტურად აი ძალიან ისეთი პასუხია, როგორიც მოსალოდნელია და ადამიანები სწორედ თავიდან ასეთ პასუხს ცემენ ხოლმე ამ გვარ კითხვებზე, ხო? რაღაცაში რაღაც წვლილი შევიტანო. მოდი, დაფიქრდი, მე მესმის რომ ახლა ამ წუთას ერთ წამში და ორ წამში არ ხარ მზად რომ ამ კითხვაზე პარ, მაგრამ რაში და რა წვლილი? ხო? რაღაცაში, არ ვიცი. რაღაცა ფუღუროს. ეს არის ზუსტად ჩემი ძველი დავდე და რაღაცაში რაღაცა წვლილი იქნება ესეც, მაგრამ ეს ხომ არ არის შენი ცხოვრების მისია, რა. კი, აი ეს არის ჩემი პრობლემა ზუსტად. მე მეცნება ჩემს თავზე. ხო, მშვენიერი, ესე იგი ეს პროგრამა მუდმივი ძრავას პროგრამა სწორედ შენთვის არის, იმიტომ რომ აი კონკრეტიკა, კოუჩინგი არის კონკრეტიკა. და ფიქრდი, უყურე, ეხა ჩვენ ქართველები დიდი ტრადიციების მატარებელი ადამიანები ვართ და კულტურა არის ზოგადად და ეს სუფრის კულტურა და ყოველთვის წინაპრებს ვიხსენებთ ხოლმე, ხო? და აი ვინ როგორ იხსენებს თავის წინაპრებს და რასაც ზოგი წინაპარი, ნუ ოკეი, ვიცით რომ ყავდა იქ პაპის პაპა, ხო, მაგრამ მას არაფერი ისეთი კვალი არ დაუტოვია რომ იმაზე ვილაპარაკოთ და შეიძლება სახელიც არ გვახსოვდეს, ხო? მაგრამ არის ვიზეც, ო აი ეს ისეთი ადამიანი იყო, რომ არ ვიცი, იმასაც ეს სახლი დატოვა სიტყვაზე, ხო? ან აი ეს რაღაცა ნოუ-ჰაუ გამოგონება. ან აი ესეთი მოსიყვარულე იყო, რომ აი ეს დატოვა. ან აი ეს ნაშრომები იქ რაღაცა ნახატი და ასე შემდეგ, ხო? აი წარმოიდგინე რას გინდა რომ ლაპარაკობდნენ შენ შთამომავლები და ზოგადად სხვა ადამიანებიც რას გინდა რომ ამბობდნენ შენზე, როდესაც შენ აღარ იქნები 100 წლის მერე.
თუ არ ხარ მზად უბრალოდ დაფიქრდი და დაფიქრდე კიერა და აი რამდენი წელია უკვე გეგმებს საწე რაღაც რაღაცებს წერ მაგრამ როდესაც რაღაცა აი რატო ვამბობ ამას მეც გეტყვიეთ ამასაც ანუ გეგმას წე რაღაც მომენტში ვაღწევი გეგმას და ის არ מחარებს და არ მომწონს მე ხვდები და მე არ გამაჩნია მიზანი საქმეც ამაშია ჩემი პრობლემა და იმიტომ ვარ აქ ჩართული რომ საბოლოოდ აღმოვაჩინო ჩემი მიზანი ეს პრობლემა მაქვს მე ძალიან კარგი, ძალიან კარგი მნიშვნელოვანი აყურე. აი ეს პროგრამა, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ, ხო, მუდმივი ძრავა, არტ კოუჩინგი, რომელსაც ქვია. ემსახურება სწორად ამას, იმიტომ რომ ადამიანები ხშირად ვისახავთ მიზნებს გამომდინარე დღევანდელი მოთხოვნილებიდან, ხო? Ну, элементарно, შია და საჭმელი უნდა ვიყიდო და ამისთვის ფული უნდა ვიშოვო. და რამაშოვნინებს ფულს და რაღაცა აი რაღაცა, ხო, სამსახური რაღაც ქმედება და აი ამ ძალიან ერთის მხრივ მნიშვნელოვან, მაგრამ მეორეს მხრივ უბრალო წრეში ვერთვებით და აი იმის იქით, აი ის მისია, ის მნიშვნელოვანი, მე რომ მიზანს ვისახავ, რისთვის მინდა ეს მიზანი? ამ მიზანმა მე რა უნდა მომიტანოს გარდა რაღაცა მატერიალური, ხო? აი ამაზე ვიმუშავებთ და ხოლმეშორის ცხოვრებისეული ბალანსიც მაგას ქვია, ხო, რომ მიზანი და აი ამ მიზნის შედეგად რა გინდა რომ მიიღო რეალურად და აი ამაზე მუშაობა. კარგი, კარგი, ჩემო ძირფასო, მადლობა, შეგიძლია გამართო მიკროფონი. ესე იგი, გავიმეორებ ამ მეორე კითხვას, ხო, რა სისურვებდი, რომ შენ წასვლის შემდეგ ადამიანები შენზე საუბრობენ და საუბრობდნენ და ყოველ თქვენთაგანს ვურჩევ რომ ამაზე პასუხი გასცეთ, დაფიქრდეთ. ახლა ამ წუთას, ოკეი, რაღაცა მოვა თავში დაწერეთ. მერე კიდევ საღამოს ან ძილის წინ ან რომ გაიღვიძებთ თვალდილით, ისევ რომ ამაზე დაფიქრდეთ, ხო? და მესამე კითხვა მისის აღმოსაჩენად, სანამ შენ ხარ ჩვენთან, მოდი შენ უპასუხე, იმიტომ რომ ვიცი ტელეფონი გიჯდება. ხომ ხაზზე ხარ სოფ? აჰა. კი, გიზმენთ. აა, უყურე, ყველა ადამიანი ვიმყოფებით ჩვენი ცოდნის ჩარჩოებში, ხო? და რაც არ ვიცით, რაც არ გაგვიგია და არ გვსმენია და ვერ წარმოვიდგენთ, ხო, იმაზე არ ვიფიქრებთ და იმას მიზნად არ დავისახავთ და ასე შემდეგ. ანუ უყურეთ, რა მისიები ქონდათ იმ ადამიანებს, რომლებიც შენში აღფრთოვანებას იწევს? მოდი დაფიქრდი, რამოდენიმე თუნდაც ერთი ორი ადამიანი დაასახელე, ვინც დიდი, რა თქმა უნდა. შეგიძლია უბრალოდ ნაცნობი ოჯახის წევრი, ნათესავი, ხო, რომელიც ასევე შენში იწევს აღფრთოვანებას. შეგიძლია ვიღაცა დიდი და ბუმბერაზი, ან მეტნაკლებად დიდი და ბუმბერაზი, ხო? აი, ვინც მოვიდა ახლა დაწუნებული, უკვე ამოტივდა, ხო, შენს გონებაში ეს ადამიანები და როგორ ფიქრობ, რა მისიები ქონდათ მათ? სიმართლე გითხრათ, ბევრჯერ დავფიქრებოდი კოუჩინგში არის ესეთი მომენტი, რომ ვიღაც უნდა აირჩიო მენტორად და მიბაძო მაგას. ну რაღაც უხეშად რა ვთქვა. მე რო დავფიქრებოდი ესეთი უნივერსალური ადამიანი ჩემს სამეცნიერო წეში არ არის, თუმცა რაღაც თვისებები ბევრ ადამიანს აქვს, რომლიდანაც ვერ გამოვყოფე ხარ, რომელიმე ის, მაგრამ აი რო ვთქვა უნივერსალური, ვისაც მინდა ზუსტად ისეთი იყო, არა. მე მინდა ვიყო მე ზუსტად ისეთი იყო, არა, შენ უნდა იყოს შენ, აბსოლუტურად გეთახმები, სწორია. მაგრამ აი ვიღაც რომ ვაუ, ყოჩა, რა მაგარია, ხო? აი რომ მოგეწონება, რომ დააფასებ, რომ აღგაფრთოვანებს მისი მოცემულობა ამა თუ იმ კუთხით. აი ამაზეა საუბარი, თორე ხა ზუსტად ყველაფერში იმისნაირი, რომელსაც დაგიფაროს, ის არის შენ, შენი ცხოვრება გაქვს და შენ ხარ, რა თქმა უნდა. სწორია ეს, მიდგომა. რეალურად მე აფასებ და ჩემთვის ავტორიტეტი ეს ადამიანი, ვინც არის ყოჩაღი, სიყოჩაღაში გულისმობ, გამბედავს. მოდი კონკრეტული ადამიანი წარმოიდგინე შენთვის. ვისთვის? ხო, დაი კონკრეტულს, კონკრეტულს ვერ წარმოგა. უბრალოდ აი სიახლეების ადმინი იმღება ადამიანს, აი თავის-თავის განვითარებაზე, ბევრ სფეროში რო ერკვევა. აი კონკრეტულს ვერ ვასახელებ, იმიტომ რომ შეიძლება ესეთი ადამიანი ბევრი იყოს, მაგრამ იმისი რაღაც არ მომწონდეს. ანუ ესეთ ადამიანს კონკრეტული ესე არ. სოფ, გაიგონე, რასაც გეუბნები რა. არ გესმის რა გითხარი. ყველა ფერში მოგწონდეს ადამიანი შეუძლებელია, ეგ ერთი. მეორე, ყველა ფერი მისი არიცი,
და რა უნდა მოგწონდეს, ხო? ამიტომ აი რაღაც არ არსებობს ადამიანი, აი კონკრეტული ადამიანი, ვინც მომწონს, ვაუ, რა მაგარია, რა მაგარი ტიპია, რა. არ არსებობს ასეთი ადამიანი? კი, მომწონს მაშინ ადამიანები, რომელიც ოჯახს. მოიცადე, გაჩერდი? გაჩერდი? ეხლა ეს ადამიანი შეგი თუ გინდა დაასახლე, აი კონკრეტული ადამიანი, ხო? მოგწონს, გაიხსენე. გინდა დაასახელე, გინდა ნუ დაასახელე, გინდა ნაცნობი, გინდა უცნობი. გინდა ცნობილი, გინდაც აი რიგითი ადამიანი, მაგრამ აი ამაში მაგარია, რა და მაგრად მომწონს. ხო, ხო, გაგახსენდა. და აი მაგალითად ძალიან მომწონს ანდრო თგებუაძე, მოაზროვნი ადამიანია და ძალიან ხანაი ხედვა აქვს. ძალიან კარგი. და როგორ ფიქრობ, რა მისია აქვს ამ ადამიანს? არ ვიცი ახლა ანდრო თგებუაძეს რა მისია აქვს, მაგრამ ჩემთვის როდესაც საუბარს უყურე, კითხვას დაუკვირდი. მე არ გეკითხები შენ, რომ დაკითხვაზე უნდა ყოლოდა აქამდე თგებუაძე და გამოგეკითხა მისთვის მისია რა აქვს, თქო. შენ როგორ ფიქრობ, რა მისია აქვს მას? შენ გადმოსახედიდან. ჩემი აზრით, ადამიანები სხვანაირად დააფიქროს. ანდრო საუბრნენ ისეთი რაღაც დამჭერა, თუნდაც თქვენი საუბრი ნახა ანდრო ისეთი. აი, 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 ხო, რომელიც შეიძლება ცხოვრებას შეიძლება, იმიტომ ვიძახ კონკრეტულს ვერ ვასა, თქვენი საუბრიდანაც, ანდრო საუბრიდანაც, ვიღაც ჩემი მეზობელი ეთერის სიტყვაზე საუბრიდან შეიძლება ისეთი რაღაც დაიჭირო, რომელმაც მთლიანად შეცვალა შენი ცხოვრება გაუცნობიერებად. ანუ იმან იმიტომ კი არ თქვა, რომ შენი ცხოვრება შეცვალა, შენ თვითონ დაიჭირო იმ სიტყვაში რაღაც. აი მე და გაგიმეორებ კითხვას, როგორ ფიქრობ, რა არის მისი მისია? რომ ადამიანი დააფიქროს და ცხოვრება უკეთესობისკენ შეაწყვეტოს. იცი რა, აი ვერ ვიტყვი ეგრე, იმიტომ რომ ვიღაცისგან ხა შემა თქვენი მისია ანდროსი იყოს, მაგრამ ხა ჩემი მეზობელი ფჭყარებში ეთერის მისია არ ვარ დარწმუნებული რომ ეგაა, თუმცა იმის სიტყვიდანაც შეიძლება რაღაც ღირებული აიღო ადამიანმა და იმიტომ მიჭირს მისიებზე საუბარი, რომ ჩემ ცხოვრებაში შეიძლება მაგათ ეს მისია. ჩემ ცხოვრებაში შეიძლება მაგათ ეს მისია აქვს, თუმცა გაუცნობიერებლად. ანუ თუნდაც თქვენ ახლა იმწვარ დაბადებულხართ, რომ ჩემი ცხოვრების სიახლის შემოტანის მისია გქონდეთ, ხო? მაგრამ შეიძლება ჩემთვის ესეც იყოს. დიახ, ზუსტად მაგას გეკითხები, სწორად გამიგე, რომ ესე იგი დააფიქრო ადამიანები და ცხოვრება უკეთესობისაკენ შეასრულებინოს. აი ასეთი ტიპები მოგწონს შენ და ასეთი. თუმცა ინდა ბოდიში შეხდით ერთ სიტყვით, შეიძლება თქვენმა საუბარმა, ანდრო საუბარმა და იმითერის საუბარმა ყველაზე სხვადასხვანაირად იმოქმედოს და აი ამიტომ ისაუ დავანებოთ, ჩვენ მუშაობთ საკუთარ მეზე, საკუთარი მისიის პოვნაზე. ამიტომ ჯდები და უსვამ შენს თავს აი ამ სამ კითხვას. ყველა რაშუაში შენ მუშაობ შენს მისიაზე, ხო? და ამ კითხვებზე პასუხის გაცემა გაძლევს იმის საშუალებას, რომ თუ კი აქამდე შენს მისიაზე არ დაფიქრებულხარ, აი ახლა დაფიქრდე და გაიაზრო და შეუქმნა ეს მისია შენს საკუთარ თავს. მადლობა სოფ, მადლობა. კარგი პასუხები იყო და აი მიყვარს ხოლმე, როდესაც ესე კითხვას უსვამ და ადამიანი შენს კითხვაზე კი ასწრებს. თავის კითხვაზე ექსპერიმენტს პასუხობ და მაგიტომ იცი ხოლმე ჩაჩიჩი. ჩემი დიდი სურვილია რომ ვიყო, ჩემი დიდი სურვილია ვიყო ვიღაცისთვის აი რაღაც სიახლის, კარგის მისია, თუმცა იმ ადამიანიდან უნდა მოდიოდეს ამის დაჭერა. სურვილი ერთია, მე კი მაქვს სურვილი, მაგრამ სხვამაც უნდა აღიქვას, აი მე მაგას გულამ და ჩემ თავს ესე ვერ მიცემ, მე მაქვს სურვილი და ჩემი დიდი ბედნიერი ვიქნები თუ ეგ მისია მექნება, მაგრამ რა თქმა უნდა, მეორე მხარეა მიმღეობა და უკუტავში. რა თქმა უნდა. და შესაბამისად უყურეთ აი ახლა, მოდი თეა შენთან გადმოვალ, შემაჯამებელ კითხვას, ხომ მოისმინე ეს ყველა კითხვა, რაღაცა პროცესები შენში მიმდინარეობდა, დანარჩენი მონაწილეების პასუხებს მოусმინე, თუ გაიაზრე შენი მისია და აი ამ კითხვებიდან გამომდინარე, თუ ერთგვარი მონახაზი შექმენი შენი მისიისა. სიმართლე გითხრათ, ცხოვრების მიზანზე არასოდეს მქონდა ნაფიქრი.
და მისიაზე პირველად დავფიქრდი მაგდას ტრენინგიდან გამომდინარე, ვუსმენდი მაგდას ტრენინგს და დასვა შეკითხვა, თუ გაქვთ თქვენი მისიაო. მე იმ წუთში არანაირი მისია არ მქონდა და უპასუხე, რომ არ მაქვს და არც მიფიქრია მისიაზე. მაშინ შენ დაესწრებ ჩემ ტრენინგს, რომელიც მისიაზე იქნებაო, მაგრამ ვერ მოხვდი იმ ტრენინგში. ადგილები აღარ იყო, ვერ დავესწარი და ეხლა ძალიან მესია მომნა, რომ ამ თემას ეხება სწორედ ეს ჩვენი ბონუსი. ეხლა დავფიქრდი, არ მიფიქრია, ფიქრობ, მაგრამ ჯერ ვერ მივედი იმ დასკვნამდე, რა არის ჩემი ცხოვრების მიზანი და რა არის ჩემი მისია. მაგრამ ეხლა მესამე კითხვაზე, რა მისიები ჰქონდათ? კი, დამაფიქრეთ. რა მისიები ჰქონდათ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩემში აღფრთოვანებას იწვევდაო? აი, ჩემში აღფრთოვანებას მაგალითად იწვევს კარგი წიგნი, კარგი ფილმი, კარგი ლექსი, მაგრამ მე აწი ვერ გამოვალ, ვერც მწერალი, ვერც პოეტი, ვერც რეჟისორი. აქამდე, რა ვიცი, დაგვიანებული მგონია. აქამდე სანამ თქვენ პროგრამებში ჩავერთვებოდი, რუტინული ცხოვრებით ცხოვრობდი, სახლის სამსახურის, სახლის სამსახურის შვილის აღზრდა და აი თქვენმა პროგრამებმა დამაფიქრა მართლაც რაღაც ცხოვრებაში, რაღაც ცვლილება შევიტანო, რაღაც მიზანი დავისახო. ჯერ ფიქრობ, მთლიანად გავეცნობი მოკლედ ამ ინფორმაციებს, რასაც თქვენ მომაწვდით. და მე ჯობია უკეთესად დავფიქრე, რა არის ჩემი მიზანი, რა არის ჩემი მისია. აი მაგალითად თქვენ ცხოვრებაში ხლა რას დატოვებთ? დატოვებთ აკადემიას, რომელიც ადამიანებს ეხმარება ცხოვრების გაუმჯობესებაში და ცხოვრების შეცვლაში. მე ამასაც ვერ გავაკეთებ ამ ეტაპზე ჩემი მოცემულობით მაგალითად, მაგრამ დაფიქრების კარგი საშუალება მომეცით, ვიფიქრებ და ვნახოთ რა იქნება ჩემი მისია და ჩემი მიზანი ამ ცხოვრებაში. 5 წლის წინ მაგალითად, მით უმეტეს 10 წლის წინ, არც მე არ მქონდა ეგ მოცემულობა, რომელიც დღეს მაქვს. ამიტომ ყველაფერი ჩვენს ხელთაა. ოკეი, დღეს არ მაქვს, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ხვალ არ მექნება და რამოდენიმე წლის შემდეგ არ მექნება. ყველაფერი აგურ აგურ დღეს რომ ცარიელი ადგილია, ხო, გაკეთდა პროექტი, დაიწყო მშენებლობა, აგური აგურს დაედო და ვაუ, რა მაგარი, ნებისმიერი სასახლე, ნებისმიერი ის შენობა, ხო, რაც ჩვენში ვაუ, ვაუ, ყოჩა, ტაშის კრესულს იწევს, ის ხომ ცარიელი ადგილი იყო. ამიტომ ნუ გაგიკვირდება, დაიწყე, ხო? და თუ სასახლეს არ ერთი საკაითო სახლი, მაინც ხო შეიძლება რომ შექმნა ადამიანმა და გააკეთა. ხო, ნუ ეს მეტაფორულად რა თქმა უნდა. მადლობა, მადლობა თეშენ უკუ კავშირისთვის. მაია, მეორე მაიას ხო შემოგვიერთდეს ხაზზე ხარ მაი? ხაზზე ვარ. აჰა. იგივე კითხვას დაგისვამ, რაც თეას დაუსვი, თუ გაიაზრე და თუ შეაჯამე. ხო, შეიძლება რომ აი ჩემ ცხოვრების მისია არის ესა და ეს და ასე. კი, მის ანუ კი, მაგაზე დავფიქრდი. გამახსენდა ის ადამიანები, რომელიც ანუ როგორიც მინდა რომ ვიყო, კლიენტი ესეთი კი რაღაცა მისი რაღაცა ის ერთი იყოს ჩემში, სხვადასხვა ადამიანებიდან ანუ აღებული. თუნდაც თავდაჯერებულობა, თუნდაც დისციპლინა, აი ასეთი რაღაცები, რომ აი ნუ მისაბაძის და რაში მისაბაძი? აბა, მაშინ თქვი რაში მისაბაძი, იმიტომ რომ შეიძლება სპორტსმენი იყო მისაბაძი, შეიძლება მხატვარი, შეიძლება ექიმი, შეიძლება მომღერალი, შეიძლება ბიზნესმენი. აი, რაში მისაბაძი და გეტყვით ახლა. აი, მე მინდა რაღაც, მაგრამ ვიღაცის ხათვით არ ვაკეთებ ამას. ის ადამიანს, იმ ადამიანს თუ რაღაც უნდა, არავის არ უყურებს, გვერდზე გადადებს ყველას და აკეთებს იმას, რაც მას სურს. აჰა. ანუ გამბედაობა ერთგვარი და რას დაარქმევდი ამას შენი სიტყვებით? საკუთარ თავის პასუხისგებლობას ალბათ. აჰა. პასუხისგებლობა საკუთარ თავთან და საკუთარ შედეგებზე. კი. და საკუთარ თავის სიყვარული ალბათ. რა თქმა უნდა. აჰა. და ფიქრობ რომ დიახ, ჩემ ცხოვრების მისია ეს არის, რომ აი ეს ვისწავლო, ეს შევძლო. სრულიად
კარგი მისია, რატომაც არა. იმიტომ რომ ესეთი ადამიანები, რასაც მოისრუებენ, იმას აკეთებენ. Mm-hmm. დაგეთანხმები ესეა და უფრო მეცაც გეტყვი აწევან თემ სოფომ ხო ახსენეს რომ ოკეი შენ ეს მოცემულობა გაქვს მე ეს მოცემულობა ჯერ არ მაქვს თემ თქვა წერან ხო და იმისათვის რომ რაღაცა ესეთი მნიშვნელოვანი მოცემულობა ზეგავლენის მხრივ და სამყაროზე მიცემის მხრივ მოიპოვო სანამ მანდამდე მიხვალ აი შუალედური მიზანია სწორედ ის რაც შენ დაასახელე რომ შეიძინო ეს თავდაჯერებულობა, შეიძინო ეს საკუთარი თავისადმი სიყვარული, შენის გატანის უნარი, აი ეს გამბედაობის უნარი, თუ არა ეს ყველაფერი, მე მომდევნო რამ ნაბიჯებს ვერ განახორციელებ, ხო? ხა, ერთი საქმეა რომ ვიღაცას შეიძლება ეს ოჯახიდან, ბავშვობიდან თან დაყვა და ვიღაცისთვის კიდევ ეს უნდა იშრომო ამ ამისათვის უნდა იმოქმედო რომ ეს მდგომარეობა მოიპოვო და დაიმკვიდრო ხო ამიტომ დიახ რატომაც არა მშვენიერი მისია მადლობა დიდი შეგიძლია გამოთქვენ პროფონი ა ეს იგი შეიძლება ერთი კითხვა დაგისვათ კი რა თქმა უნდა ანუ ეხლა ესეთი კითხვა გამიჩნდა ანუ შენ რაც მოგწონს სხვა ადამიანში რამაც შენზე გავლენა მოახდინა შეიძლება ის შენ დაფარული მისია, რომელიც რომელზეც არ დაფიქრებულ ხარ, თუ ცდები, სწორედ მიხვდი. კი ბატონო, კი შეგვიძლია ვთქვა ასეთი სახითაც. უყურეთ საერთოდ ასეთი მოცემულობა არის, მადლობა, სულ კარგი კითხვა ამ კითხვისთვის. ყველაფერი ის, რაც ჩვენ სხვა ადამიანებში მოგწონს, ახვაფრთოვანებს, რომ ვაუ, რა მაგარია ეს, როგორ მომწონს ეს, რა მაგრად გააკეთა, ხო? ნეტა მე შემეძლოს ესე ან მეც მინდა ესე, ხო? აა ეგ იმას ნიშნავს, რომ დიახ აი ეგ მოცემულობა შენშიც არის ჩადებული, შენც შეგიძლია, უბრალოდ რაღაც რაღაცების გამო ეს დაბლოკილია და ამიტომ ის სხვა შეძლიან მოგწონს, იმიტომ რომ ეს შენშიც არის ეს მოცემულობა, ხო? და მაგალითად ეხლა შეიძლება ერთ ადამიანში იწოვდეს ახფთოვანებას, სხვისი უნარი მაგალითად ძალიან ლამაზად სიმღერის, ხო? მეორე უყურებს და ოკეი, კი, ლამაზად მღერის, მაგრამ ვაუ, ეს რა გააკეთა, ეს რა ხმა გამოუშვა, ეს რა ნოტა აიღო, აი ამ ახფთოვანებას არ იწევს, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ აი იმ პირველში, ვისიც ეს ახფთოვანება არის, მასშიც არის აი ეს სიმღერისადმი ნიჭი ჩადებული და მოთხოვნილება, ხო? და მეორეში არა, მეორეს, არ ვიცი, იმ მეორეს მაგალითად ვიღაცა მაგარი ბიზნესმენი იწევს მასში ახფთოვანებას და უფრო ამხრივ აქვს ნიჭიც, მისიაც და მოთხოვნილებაც, მაგრამ ვერ ახორციელებს, იმიტომ რომ დაბლოკილია და სწორედ აი ასეთი რაღაცების აღმოჩენა უყურე გავიაზრე, ო ვაუ, მე რომ აი ის მომწონს ასე კარგად რომ აკეთებს აი რაღაცას, ესე იგი ეს ჩემშიც არის და კომპეტენტურმა ფსიქოლოგმა თქვა რომ თურმე მე შემიძლია უბრალოდ დაბლოკილი მაქვს ეს და აი მე ჩემს მაგალითს მოგიყვანთ ხო? ესე იგი ყოველთვის აღმაფრთოვანებ და ხატვის ნიჭი ადამიანებში. ის კი არა და მახსოვს იყო 2011-2012 წელს საბავშვო ცენტრი მქონდა გახსნილი და იქ რამოდენიმე არტის მასწავლებელი იყო, ხო, დიზაინი, ხატვა და ასეთი რაღაც, ვისაც ვინც იცის, ეხერხება და ბავშვებს ასწავლიდა და ეს ადამიანები რომ ხატავდნენ და იქ რაღაცა გამოსახა, იქ ფერები შეურია, იქ შეეული როგორ დახატა და ასე შემდეგ და ჩემთვის იყო ხომ რომ მეთქი, ვაუ, რა მაგარია ნეტავად შემეძლოს. და მე ბოლო-ბოლო ავდექი და გავბედე მოინდომე, მივედი მასწავლებელთან უკვე 38 წლის ასაკში და დავიწყე მოსინჯი, აი წეღან ვინ თქვა, მაიამ თქვა მე მგონი, ხო, რომ თურმე ხატვა შემძლებიაო, თუ რომელმა კი, მე ხატვასაც ვასწავლიდი, ბაღში ვმუშაობდი ერთი პერიოდი, ხატვას ვასწავლიდი და ძალიან კარგ რაღაცებსაც ვაკეთებდი, ულამაზეს რაღაცებსაც. ანუ უყურე, ის თქვა მინდა, რომ ეს მე აღმაფრთოვანებ და მომწონდა სხვებში ძალიან, მე არ ვაკეთებდი, იმიტომ რა ვიცი, აი წრე რო წრია და ცხრილი რო ცხრილია მათემატიკის გაკვეთილზე რო გახაზინებ, ისიც მიბრეცილ მობრეცილი რო გამომდიოდა და მიხედავთ ამისა, მოვინდომე და მე აღმოვაჩინე ის ბლოკიც, რის გამოც ეს იყო ჩემში დაბლოკილი და ვერ ვახორციელებდი და მხოლოდ უკვე ამ ხელ ასაკში დავიწყე ამის გაკეთება და საკმაოდ წარმატებულად, ხო? ანუ ისევ იმას ვუბრუნდები, რომ დიახ, რაც სხვებში აღგაფრთოვანებს, ის არის შენი ნიჭიც, შენი ტალანტიც, შენი მოთხოვნილებაც, შენი ერთგვარი მისიაც
და აი ამის განვითარებას და აი ამაში გამბედაობას და აი ამაში წარმატების მიღწევას ემსახურება სწორედ ჩვენი პროგრამა, რომელსაც აი ახლა ვიწყებთ, ხო? როგორც უკვე გითხარით, დღეს შესავალია და ხვალ პირველი ნაწილი გვექნება, თქო, ეს არის მუდმივი ძრავა, art coaching. კარგი, კიდევ ერთიც ამ თემას გაგძელება და პირიქით, რა ხაზგასმით არ მოგწოს, თუმცა შეიძლება სხვა საერთოდ ვერ შეამჩნიოს და ანუ ისიც შენ გინდა თუ ეგ რა არის, ანუ ხაზგასმით რაღაც კონკრეტული არ მოგწოს, რომელიც სულთვის შეიძლება შეუმჩნეველიც იყოს. აჰა, კი ბატონო, ესეც კარგი კითხვაა და ამაზე გეტყვით, რომ ასეთ მოცემულობას ეწოდება ფსიქოლოგიაში ჩრდილი, ჩვენი პიროვნების ჩრდილი. ანუ სხვაში რაღაცა კატეგორიულად არ მომწონს, მაღიზიანებს, ხო? აი, უყურეთ, ერთია, რაც ვიცით, რომ ოკეი, კი, კარგად იმღერა, მაგრამ ჩემში აღფრთოვანება არ გამოიწვია, ხო? აა, იგივენაირად რომ შევადაროთ, კი, რაღაცა სისულელე გააკეთა იმან, მაგრამ ნუ სისულელე გააკეთა, უარყოფითი შეფასება მივეცი, მაგრამ ეს მაღიზიანებს და უიმეს რა გააკეთა და ეს რა ნაირია და ეს როგორი ქცევა, აი გაღიზიანება რასაც ქვია, ხო? თუ კი აი ეს გაღიზიანება არის, ეს ნიშნავს, რომ ეს არის შენი პიროვნების ჩრდილი. ანუ ცხოვრების რაღაც ასპექტში შენ თვითონაც ადამიანი იქცევი ზუსტად იგივენაირად, ხო? და ამას ვერ ამჩნევ შენს თავში, ეს განდევნილი გაქვს შენი მეს აღქმიდან, სწორედ ამიტომ გეჩრდილი, რომ ჩრდილს ვერ ხედავთ, ხო, როგორც წესი. და რაღაც ხრივ შენ ხარ იგივენაირი და სწორედ ამიტომ გაღიზიანებს ის სხვა ადამიანში. ამისთვის არსებობს სპეციალური ტექნიკა, რომელსაც პრაქტიკულ ფსიქოლოგიაში ვასწავლით ჩვენ სტუდენტებს და აი ძალიან ადვილად ხდება მაგის მოხსნა, მაგ ჩრდილის განეიტრალება და ადამიანი ღიზიანდებოდა რაღაცაზე მთელი ცხოვრება და ოკეი, აღარ ღიზიანდება. ეხლა უბრალოდ იცის, რომ და პლუს რაღაც რაღაცებს თავის ცხოვრებაშიც აბსოლუტურად სხვანაირად უყურებს, გამოასწორებს და აი ეს ჩრდილი, ვინაიდან მას მიეპროყურა დღება, მოხდა მისი აღიარება, მოხდა მასზე მუშაობა, აღარ მოქმედებს და აი ამ ხრივ ხდება ზრდა ერთგვარი პიროვნული. ეს მოცემულობაც არის. მაგრამ თლათ ესე აი პირდაპირი კორელაცია არ არის, რომ მე არ მომწონს სხვა ადამიანს რო სიგარეტს ეწევა, მაღიზიანებს ეს და მე არ ვეწევი და რანაირად არის ეს, ხო, ჩემი? არა. უფრო ღრმა გამოკვლევა უნდა, ხო, რომ რა, რატომ არ მომწონს რომ ეწევა, რა, ის ეწევა, შენ რა, ხო? და რა და თავის ჯანმრთელობას არ უფრთხილდება. ან სხვების ჯანმრთელობას არ უფრთხილდება, ხო? სიტყვაზე ასეთი პასუხია და აი ეს უკვე შემოიტრიალე შენსკენ. აბა შენ რა მომენტში რასაკეთებ? კი ბატონო, სიგარეტს არ ეწევ, მაგრამ რასაკეთებ და როგორ არ უფრთხილდები შენ ჯანმრთელობას რა ასპექტში, ხო? ან და აი ასეთნაირად, ნუ ერთგვარი გამოკვლევა უნდა, ესეთი პირდაპირი ხილული ტოლობის ნიშანი არ არის, ხო? გამოკვლევა უნდა, რომ ეს ჩრდილი აღმოაჩინო, რატომ გაღიზიანებს რაღაცა სხვა ადამიანში. ოკეი? აა, კარგი, მოდი ახლა დრო ბევრი არ გრჩება. ხვალ გავაკეთოთ. ხვალ გავაკეთოთ ხვალ 8 საათზე, მექნება ერთგვარი გაგრძელება ამ ჩართვისა. და იმედი მაქვს, რომ ხვალამდე ბევრი თქვენთაგანი, ვინც ამ ვიდეოს ნახავს და ვისაც ექნება სურვილი, რომ განაგრძოს ამ თემაზე მუშაობა, ხო, საკუთარ თავთან, აი ამ მისიაზე ჩაფიქრდება, გავიმეორებ ამ სამ ძირითად კითხვას, იმისათვის, რომ მისია აღმოვაჩინოთ, რა მინდა მივცე სამყაროს და ადამიანებს, რის დატოვება მინდა ჩემს შემდეგ. ეს არის პირველი კითხვა. მეორე კითხვა: რას ისურვებდი, რომ შენი წასვლის შემდეგ ადამიანები ამბობდნენ შენზე? ეს არის მეორე კითხვა და შენი ცოდნის ჩარჩოებში იმყოფები, ამიტომ დაასახელე, აი ვინც იცი, ხო, ის ადამიანები, ვინც შენში აღფრთოვანებას იწევს, რა მისიები აქვთ შენი აზრით მათ და ესეც დაგეხმარება შენი მისიის აღმოჩენაში. ხვალ კი გავაკეთებთ მედიტაციას იმისათვის, რომ შენი მისიის
სიმბოლო აღმოაჩინო და უკვე მივდივართ აქ არტზე, სიმბოლიზმზე, ხო, ამ სიმბოლოების გამოსახვაზე, იმისათვის რომ შემდეგ ეს სიმბოლო გეხმარებოდეს შენი მიზნის მიღწევაში და ამის გარდა კიდევ ბევრ სხვა საინტერესო რაღაცას გავაკეთებთ ხვალ 8 საათზე იქნება ლაივ ჩარტო აიდელის გვერდზე. კითხვებს მწერენ ჩემი ზუმის მონაწილეები, რომ კიდევ კითხვა მაქვს, უფრო სწორედ კომენტარს დავინახე. ჩატში გაგცემთ პასუხს, გოგოებო, ჩვენ Facebook ჩატში ყველა კითხვაზე პასუხს გაგცემთ, ახლა დრო აღარ გრჩება. ა პრინციპში თქვენ უკვე ისე დაცხართ მონაწილეები ერთწლიანი პროგრამის, ხოლო ვინც უყურებს აიბელ აკადემიის გვერდზე ტრანსლაციას, მათთვის ვიტყვი, რომ ერთწლიანი პროგრამის შეძენა შესაძლებელია დიდი ფასდაკლებით, მხოლოდ ხვალ მოგწერეთ აიბელ აკადემიის გვერდზე ან თუნდაც კომენტარებში და ასევე შესაძლებელია, რომ შემოუერთდეთ აი ამ პროგრამას, ორთვიან პროგრამას, მუდმივი ძრავა არტ კოუჩინგი, რომელშიც იქნება აი ასეთი სახის ძალიან ღრმა მუშაობა თქვენს მიზნებზე. ეხლა კი მინდა ჩამოძვირფასებო, რომ აი დღევანდელი მუშაობა რა მოგცათ, რა გააზრება, რა იყო თქვენთვის, რომ ამაზე მომცეთ უკავშირი. მოდი ვისგან დავიწყოთ? თეა, თუ ხაზზე ხარ, მოდი შენ ორი სიტყვით მითხარი, რა მოგცა დღევანდელმა დღემ. დღევანდელმა დღემ უკვე გამიხსნა გზა, ვიფიქრო იმაზე, რა არის ჩემი მისია და მიზანი. აქამდე არ ვიცოდი რა კუთხით უნდა შემეხედა ამ საკითხისთვის. ახლა ამ კითხვებიდან გამომდინარე მივხვდი, რაზე უნდა ვიფიქრო, როგორ უნდა ვიმსჯელო და შემდეგ გავსაზრო რა არის ჩემი მისია და მიზანი ცხოვრებაში. მადლობა თქვენ. ხვალ საღამოსთვის გექნება ეს მზად. მადლობა სოფი. ვიფიქრებ აუცილებლად, კი. კი ბატონო, სოფ ხაზზე ხარ? სოპო. კი, უბრალოდ მიკროფონში შევ ხოლმე, ხმარო არ შემოვიდეს. ხო, აი მე რაღაცა რა მომცა და მისია და მართლა არ მიფიქრია და ალბათ რა ვიცი. ხო, კარგი შთაბეჭდილება, შთაბეჭდილება რაღაც დადებითი გავლენა მოახდინო, ალბათ აი ხა აღმოვაჩინე. დიდი სიული მექნება თუ გამოვიდა. კეთილი, ველოდები. ჩამოყალიბებული გექნება ხვალისთვის, შენც იმედ წვიტოვებ. მადლობა. ფატი. ისმის ჩემი. ჩაითო. ჩემთვის საკვანძო კითხვები აღმოჩნდა ნამდვილად და მაფიქრა. ყველაზე მეტად იმაზე დავფიქრდი, რა მომწონს, ასე ვთქვათ, ჩემთვის კუმირ ადამიანებში. და ნუ ერთი ორი რაღაცა მივხვდი, რომ შესაძლოა ჩემშიც იყოს. ხვალისთვის ალბათ კიდე უფრო ღრმად ჩამოვაყალიბე გააზრებული. მადლობა. მადლობა გითხრათ. გამოს შემოძირფასე, კარგი, მადლობა. მაი იბიშვილი. მადლობა დღევანდელი დღისთვის. შეიძლება კი, მისია აღმოჩენილი ხოდა მიზანიც და უფრო ღრმად დავწვიდე, რომ ნამდვილად ეს არის რაც მინდა, ნამდვილად ეს არის, იმიტომ რომ ჩემშია, ჩემში ის სიამოვნებას მანიჭებს და ნამდვილად ეს ის არის, რაც მინდა. ძალიან კარგი. შეკითხვა დამებადა ესეთ, ხო შეიძლება ადამიანს ქონდეს რამოდენიმე მისია. კი, რომელიც ძალიან მომწონს თქვენ. ძალიან და ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელიც აი მოტივაციას მაძლევს, რომელიც ძალიან მინდა რომ დაგეს თავს კიდევაც. მადლობა. დაფიქრდი რა მისია მაქვს მე და შენს მისიაში, მისიასთან რა კვეთაშია ეს. ოკეი. მადლობა. მეორე მაია, თუ ხაზზე ხარ, შენ გითხარი, შენი შეჯამება დღევანდელი დღეს. დღევანდელი დღეს თითქოს დავინახე მისიაში, პირველ რიგში მჭირდება საზღვრების დაცვა. საკუთარი ენერგიის ამაღლება, თუ როგორ თქვა, მარტო ენერგიის კი არა, თვითგანვითარება აუცილებლად და სამყაროში რომ რაღაცა წვლილი შეტანა დადებითის მხრივ, ну სამყაროს დახმარება, ასე ვთქვა, ყველაფერს გულწყობ, ანუ სამყაროში. აჰა, კი ბატონო. მადლობა დიდი, მიხარია რომ ას გააზრებები მოვიდა თქვენთან და საფიქრი მასალაც და თემაც გაჩნდა, ხო? ძალიან კარგი. მინდა გითხრათ, რომ ყოველი ჩვენთაგანი, რა თქმა უნდა,
გარკვეულ ზეგავლენას სამყაროზე და სხვა ადამიანებზე ახდენს, ხო? რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, სადაც არ უნდა ვაკეთებდეთ, როდის რომელი ჩვენი მოქმედება ან პირიქით მოქმედება რა გლობალურ თუ ლოკალურ შედეგს გამოიღებს, ეს ჩვენთვის უცნობია, ხო? მაგრამ უეჭველია და უპირობოა, ხო, რომ ყოველი ჩვენთაგანი ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს თავის გარშემო მყოფებზე. შესაბამისად შეიძლება მისია იყოს რაღაც აი ერთ პიროვნების განვითარების ფარგლებში, ან თუნდაც აი რა გინდა რომ დატოვო, რა ვინ გინდა და რა გინდა რომ შენზე ილაპარაკოს და ოკეი, შეიძლება მხოლოდ საოჯახო სისტემა, საგვარეულო სისტემაზე და ოჯახზე იყოს საუბარი. შეიძლება რაღაც აი ქალაქის მასშტაბით, ხო? შეიძლება ქვეყნის მასშტაბით, შეიძლება სოფლიოს მასშტაბით. გაჩნია, იცი? ეს ახლა ცოტა შორსტავოთ ამ საუბრით, ცოტა ისეთი ეზოთერიკული თემა არის, ვისი სული, რა მისით არის მოსული, რამდენად გამოცდილია, რა რამდენად ძველია და ასე შემდეგ, ხო? იმ რომელ კასტას მიეკუთვნება, იმის და მიხედვით არის ეს ჩვენი ზეგავლენების სიფართოვე თუ რაღაცა ლოკალური ლოკალიზაცია, ხო? მაგრამ ნუ ფაქტია, რომ მნიშვნელოვანია რომ ჩვენს მისიაზე დაუფიქრდეთ, იმისათვის რომ ჩვენს ცხოვრებას რაღაც აი დიდი მნიშვნელოვანი ღრმა აზრი ქონდეს, თორემ ახლა ჭამა, ძილი და სამომავლობის გაჩენა ჩვენ კი არა და მარტო ძუძუმწოვრებს კი არა, თითქმის ყველა ცოცხალ არსებას შეუძლია მცენარეებს და ერთუჯრედიან არსებებსაც კი, ხო? ანუ ამის იქით კიდევ რაღაცა მნიშვნელოვანი ადამიანი არის. შემოქმედი, შემოქმედებითი უნარით დაჯილდოებული ყველა სხვა დანარჩენი არსებისაგან. სწორედ ალბათ ეს შემოქმედებითი უნარი არის ის ღვთის ნაწილი, რომელსაც შეიძლება სულით შეიძლება ვუწოდოთ, ხო? Ну, ვინ როგორ აღიქვამს და ვინ რას უწოდებს, მაგრამ ну, გაცილებით უფრო მეტი მოგვეცა აშკარაა ვიდრე სხვა ცოცხალ არსებებს. და მინდა რომ აი ეს გაცილებით მეტი მაქსიმალურად ეფექტურად გამოიყენოს ყოველმა ჩვენთაგანმა. სწორედ ამიტომ ჩაგაფიქრეთ მისიაზე. დიდი მადლობა შემოკარგებო მონაწილეობისათვის, თქვენი გულწრფელი კითხვების პასუხებისათვის. IBL აკადემიის ტრანსლაციის მაყურებლებს კი ვეტყვი, რომ თუკი დაინტერესდით ამ პროგრამით, მოგწერეთ როგორც მთლიანი ერთწლიანი პროგრამით, ასევე უშუალოდ მუდმივი ძრავა არტ კოუჩინგის პროგრამით და ხაზზე ვართ და ხოლმე ხვალ გვექნება 20 საათზე ტრანსლაცია. დიდი მადლობა და დროებით.